ზოგი ადამიანებს გვიყვარს დასვენება განტურთვამზე, რუჯი, აუზი, გემრიელი კოქტეილები და ასე შემდეგ. მაშინ ძაღლებს რატომ არ ეყვარებათ, ხო და ამერიკის შეერთებულ შტატებში არსებობს სპეციალური დაწესებულება, სადაც ყოველ კვირა დღეს ზაფხულობით ეწყობა ეგრეთ წოდებული pool party, ოღონ ძაღლების მონაწილეობით და თანაც ყველა წესი ის დაცვით გაგიკვირდება, თუმცა ძაღლებს საცურაო კოსტიუმებიც კი აცვიათ, მზის სათვალებით ნებირობენ აუზზე და ინტერნეტში ახლა დიდი მოწონებით სარგებლობენ. Barbra Streisand.